Leo Londres, Sakartvelos Erovnul Muzeumshi proportsiuli saarchevno siatsaradgina. Pirveli nomeri partiis tamjdomare Mamuka Khazaradzea, meore nomrat Badri Japaridzea dasakhelebuli, mas ki David Usupashvili mostevs. Kvotirebis tsesabis mikhadvit partiis siis qoveli meotkhe kandidati Kalia, mat shoris pirveli meotkhe nomrat Anna Natsulishvili. Prezentatsias chveni kolega Thea Tetrashvili estreboda. Thea, rogor gamoiqureba Lelos pirveli 30-auli da ra ganzkhadebebi gaketda tsardgenisas? Ახალი პოლიტიკური ძალა, რომელიც პოლიტიკაში მოდის სუფთა ხელებით. Ეს არის სწორედ ის განცხადება, რომელიც მამუკა ხაზარაძემ საარჩევნო სიის პირველი 30 კანდიდატის წარდგენის შემდეგ გააკეთა. Მამუკა ხაზარაძემ პირდაპირ თქვა ტრიბუნიდან, რომ ლელო საქართველომ გააერთიანა პროფესიონალები, სხვადასხვა დარგის მიმართულების ექსპერტები და ასევე გამოცდილი პოლიტიკოსები, რომლებიც იმუშავებენ თავისი მიმართულებით და დაასრულებენ ქვეყანაში ერთი ფეოდალის მართველობას და ქვეყანას გამოიყვანენ მძიმესი ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური კრიზისიდან. ეს არის პატრიოტი პროფესიონალების გუნდი, ვისთვისაც მთავარია ქვეყნის გამარჯვება. საქართველოს გამოყვანა იმ კატასტროფული ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური და კულტურული კრიზისიდან, რომელშიც აღმოჩნდით ქართული ოცნების დანაშაულებრივად უნიჭო, კორუმპირებული, უკვე მთლიანად დაჭაობებული 8-წლიანი მართველობის შედეგად. ქართველი ხალხი წარსულის უდიდესმა ტირანებმაც ვერ დაიმონეს. მით უმეტეს გამორიცხულია 21 საუკუნეში ცხოვრობდეთ შუა საუკუნოვან საფეოდალოში, სადაც მხოლოდ თვით ეს ფეოდალი და მასთან დაახლოებული პირები დიდრდებიან და დასცინიან კიდევ თავიანთ საკუთარ ხალხს. დაგეგმილი გვაქვს ყველა ნაბიჯი, როგორ დავასტაბილოთ ლარი, როგორ დავეხმაროთ მცირე ბიზნეს და შექმნათ სამუშაო ადგილები. მიუცეთ ადამიანებს სრულფასოვანი განვითარების საშუალება. უკვე ახალი წლიდან დავიწყებთ რადიკალურ რეფორმებს ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის, განათლების სფეროში. შეიქმნება 200,000 სამუშაო ადგილი. 600,000 მოქალაქეს ყოველთვიურად ექნება 3,000 ლარზე მეტი შემოსავალი. ქვეყნის ეკონომიკა გაორმაგდება და მიაღწევს 100 მილიარდ ლარს. მარშალის გეგმის მიხედვით საქართველოს გადავაქცევთ რეგიონის ფინანსურ, ლოჯისტიკურ, სატრანსპორტო ცენტრად. Lelo Sakartvelosთვის საარჩევნო სიის პირველ ათეულს გააცნობთ, ბუნებრივია. სიის პირველი ნომერი არის მამუკა ხაზარაძე, შემდეგ მოდის ბადრი ჯაფარიძე, დავით უსუფაშვილი, ანა ნაცვლიშვილი, ირაკლი კუპრაძე, ფიქრია ჭიხრაძე, კახა კოჟორიძე, გრიგოლ გეგელია, ლევან კობერიძე და საბა ბუაძე. სწორედ ასე გამოიყურება სიის პირველი ათეული. ჩვენ ბუნებრივია პირველ ხუთეულს გავესაუბრეთ და როგორც ისინი აცხადებენ, მთავარი გამოწვევა საქართველოსთვის იქნება ის, რომ დაძლიოს ქვეყანა მძიმესი ეკონომიკური კრიზისი დასრულდეს პოლიტიკური ნიშნით. დევნა საქართველოში, მოხდეს ძალოვანი სტრუქტურების დეპოლიტიზაცია და ასევე მოხდეს ქვეყნის ტერიტორიების დეოკუპაცია, რომელიც მათივე განცხადებით, ლელოს წევრების განცხადებით უნდა დაიწყოს პირდაპირი დიალოგით აფხაზებთან და ოსებთან. ბევრი გამოწვევის წინაშე არის ახლა ქვეყანა. ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა ეს არის ეკონომიკური პრობლემები, რომელიც ღმავდება ყოველდღიურად. ის მოითხოვს სწრაფ და კომპეტენტურ და პროფესიონალურ რეაგირებას, რომელიც შეუძლია ლელომ განახორციელოს 31 ოქტომბრის არჩევნების შემდგომ. ჩვენ შევძლებთ, რომ ქვეყანა სწრაფად გამოვიყვანოთ ამ მდგომარეობიდან, რომელშიც შეიყვანა ქართულმა ოცნებამ, და სხვა ყველა ის გამოწვევა, რომელიც წინაშე ქვეყანა დადგა, რა თქმა უნდა, ჩვენ შევეცდებით რომ და შევძლებთ აუცილებლად ყველა ეს პრობლემა თანდათანობით გადავჭრათ. ლელო დაასრულებს სწორედ იმ მანკიერ პრაქტიკას, როდესაც მართველი პარტია მთელ სახელმწიფოს იღებს ხელში პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ საბრძოლველად. 30 წელია სწორედ ამას ვერ დავახციეთ თავი. ყველა ხელისუფალი თვლიდა, რომ პოლიცია, ჯარი, ბიუჯეტი, საჯარო სამსახური, სახელისუფლებო პრივილეგიები, ეს არის მისთვის გადაცემული სამიდღემჩიოდ. და ვერ ახერხებდნენ იმის გააზრებას, რომ სახელმწიფო სხვა რამეა და პარტია სხვა რამეა. ასეთი გუნდი, ასეთი პროგრამა და ასეთი ჟინი იმისა, რომ საქართველო ვაქციოთ გამარჯვებული ადამიანების სახელმწიფოდ, დიდი ხანი არ უნახავს ქართულ პოლიტიკას.
პოლიტიკას და დარწმუნებული ვარ, რომ მამამრჩეველი აი ამ ახალ ენერგიას და ახალ ძალას მისცემს უფლებამოსილებას, რომ ჩვენ ვემსახუროთ ჩვენს მოქალაქეებს. ჩვენ თალსახად ვფიქრობთ, რომ პირველ რიგში უნდა დაიწყოთ კომუნიკაცია და აღვადგინოთ ურთიერთობები აფხაზ და ოს საზოგადოებასთან. ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გასაღები იქნება ანაკლია, როგორც ბოლო გაჩერება სოხუმამდე და ჩვენ ხედავთ, რომ სოხუმის სანაპიროდან გამოჩნდება ანაკლიის პორტი, რომელსაც ააშენებს ლელო საქართველოსთვის ხელისუფლების ყოფნის პერიოდში. საარჩევნო სიის პირველი 30 კანდიდატის პრეზენტაცია უკვე დასრულებულია, თუმცა რა თქმა უნდა ბუნებრივია ეს არ არის საბოლოო სია და ახალი კანდიდატების შესახებ უკვე მოგვიანებით გახდება ცნობილი.